ერთხელ პატარა ბეკეკას დასხა და წყალი მოსწყურდა. მდინარის პირას მიადგა, წყურვილის მოკლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობლად საჭირბოროტოდ კრავისა, დაძუნძულებდა პირღია, გელი მსურველი ავისა. უეცრად სუნი რომელცა რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახა, შენ ბრიყვბო, აქ როგორ ასვამ წყალსაო. რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარც სამართალსაო, ჩაგიდგამს წინა ფეხები. შიგ ყოფ ტუჩს უწმინდურსაო, წყალს მიმღრევ, აღარად მაგდებ, აღარც კი იბერტ ყურსაო. რა ბრძანებაა, ბატონო, რას მერჩით მე საწყალსაო? თქვენ ზევით ახართ, მე ქვევით. როგორ აგიმღრევთ წყალსაო? მაშ მევსტყუიო, გაჩუმდი, ნუ წაგიგდია ენაო, შარშან წინდელიც კი მახსოვს, შენგან, ბრიყვული წყენაო. ჯერ ერთი წლისაც არა ვარ, შარშანწინ როგორ ვნახეო? მასმა იყო ისენი, მიტომ მიგიგავს სახეო. არც ძმა მყავს ჩემო ხელმწიფევ, ტყვილა რა დამდებთ ბრალსაო? შენი მოგვარე ხომ მიყო, გადახთა უნდა, ვალსაო. მომწყინდა შენი ბღავილი, ხმად ჩაიკმინდე ჩქარაო, შენი ჩაგკვრე ხარომნებავს მიზედას ისეც კმარაო. უთხრა და ზურგზედ მოიდვა. ტყეში წაიღო საწყალი. დიდ კაცთან პატარა კაცსა, როდის გასვლია მართალი?